მისია და საქართველოს ისტორიული ფუნქცია, რომ ჩვენ გავხდეთ თავისუფალი სამყაროს ბუნებრივი ნაწილი. ამიტომ ყველანაირი ადამიანი არის აქ მოგეხსენებათ, იმიტომ რომ ეს იწვევს ზოგჯერ შეკითხვებს და უხერხულობებსაც. ზოგ შეიძლება ერთი უყვარდეს, ზოგ შეიძლება სხვა უყვარდეს, მაგრამ ერთი რამ ფაქტია, ყველა ვინც აქ ვართ, ჩვენ ვართ უთავმოდ შეყვარებული საქართველოზე. ამიტომ ყველა ადამიანი მნიშვნელოვანია, მაგრამ გვახსოვდეს, მთავარი ფოკუსი ჩვენი არის საქართველოს მომავალი, ევროკავშირში ინტეგრირება.